Pardon, mă găsesc la vizită, domnul președinte. Ჩვენი ქვეყნის ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი თავისი პრემიერ-მინისტრობის დროსაც და შემდგომში გამოსვლებში დაჟინებით ადასტურებს და ამტკიცებს, რომ ქართული ოცნების წინასაარჩევნო დაპირებები არათუ უბრალოდ შესრულდა, არამედ გადაჭარბებით არის შესრულებული. Და დღეს ამ დარბაშიც მოვისმინეთ ასეთი რამ. Ჩვენ ნამდვილად არ ვიცით ეს დაპირებები გადაჭარბებით რომელ ქვეყანაში სრულდება, მაგრამ ის ხალხი, ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობს, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა ძალიან კარგად ხედავს, რომ არავის არ აქვს დაპირებული ერთლარიანი ბენზინი, არავის არ აქვს იმ ტარიფებით დაპირებული ელექტროენერგია და გაზი, არავის არ აქვს დაპირებული 250 ლარიანი პენსია და ის ასის დაპირებული საწარმო, რომელიც ძალიან ლამაზად დაგვიტანა რუკაზე ჩვენ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ, რომელსაც სამწრით ვეძებ და ვერსად ვერ გუპოვია. Რა შეეხება იმ დაპირებას, ბატონო ზურაბ, აბაშიძეს მინდა გამოვეხმაურო პროდუქციის რუსეთში გასვლასთან დაკავშირებით. ამის შეტყობა თვალსაჩინო მაგალითია. გასულ ზაფხულს გურჯაანში ხეზე შემხმარი ატამი და დასავლეთ საქართველოში ხეზე მიყინული მანდარინი. ჩვენმა ხელისუფლებამ, ნაცვლად იმისა, რომ საქმე აკეთოს, დღიდან ხელისუფლებაში მოსვლისა მხოლოდ სულს გამოკვებოს ხალხი იმით, რომ თურმე ძალიან დამშვენებული ქვეყანა ჩაიბარა ნაციონალურმა მოძრაობამ და როგორ ანგრეოდა 9 წელში და ამ კვების 9 წლის განმავლობაში და ამ კვების რაციონში ყველაზე მთავარი რაც არის ეგრეთ წოდებული სამართლიანობის აღდგენა. ბატონო პრეზიდენტო, თქვენ გამოსვლაში ახსენეთ პოლიტიკური მიუკერძოებლობა და პოლიტიკური დევნა და რომელსაც ადგილი არ აქვს თურმე, მე შემიძლია ორივე კუთხე ძალიან ბევრი მაგალითი მოგიყვანოთ. პირველი თვალსაჩინო მაგალითია პოლიტიკური შემსწავლებლობის ვახაგან ჩახალიანი და მისი გამოდობით მისნაირი ადამიანები და ადამიანები, რომლებიც იყვნენ რუსეთის ჯაშუშები და სახელმწიფო ძირგამოთხრილ საქმიანობას ეწეოდნენ, ისინი პოლიტიკური პატიმრის მანტიით შემოსეთ, მაგრამ ადამიანები, რომლებიც ნამდვილად ამ ქვეყანას აშენებდნენ მიუხედავად ამ შეცდომებისა, დღეს ისინი გამოკეტილი არიან ციხეებში და ეს სახელმწიფო ინსტიტუტები, რომლებიც თქვენ დახვდათ, ამ ადამიანების დამსახურებაა და თქვენ, ბატონო პრეზიდენტო, როგორც ჯარის უმაღლესი მთავარი სარდალი, თქვენ ხომ არ გონია და ვინმეს ილუზია ხო არ აქვს, რომ ერთ წელიწადში შექმნა და აშენა ეს ჯარი ირაკლი ალასანია, მან ირაკლი ღარიბაშვილმა თუნდაც პოლიცია. მე მინდა აუცილებლად ხაზი გაუსვა, როგორ მიმდინარეობს წინასაარჩევნო კამპანია, როდესაც იმ კანდიდატებს, რომელსაც რეალური შანსი აქვს გაიმარჯვა თავიანთ უბნებზე, რამოდენიმე თვით ადრე პირდაპირ აპატიმრებენ. პოლიტიკური დევნა არის ზუსტად ის, რომ 4 წლის წინ 12000-იანით ბრალდებით ადამიანს ხონის გამგებელს დღეს ციხეში აგდებენ, მაგრამ პოლიტიკური შემწყნარებლობა ის, რომ საგარეჯოს გამგებელს, რომ თავის მოადგილეებთან ერთად, რომელმაც 200000 დაახლოებით სახელმწიფოს ქონება მიითვისა, ის მას დღეს საქმე შეუწყვიტეს რაღაც გაურკვეველი ვითარების შესვლის გამო. აი ეს არის პოლიტიკური შემწყნარებლობა და ის არის პოლიტიკური დევნა. Და იგივე, ვინც ნაციონალურ მოძრაობის რიგებში იყვნენ წლების განმავლობაში ჩვენი საკრებულოს თბილისის თავმჯდომარის თანამდებობით, რომელზეც სისხლის სამართლებრივის დევნა მიმდინარეობდა, დღეს მათ, რადგან გადმოვიდნენ თქვენთან ეს ყველანაირი ცოდვებისგან განიწმიდნენ, მაგრამ ის დღეს თავის შეხედულებაზე ის დღემდე იდევნება. მე ვინაიდან არ დამრჩა ძალიან ბევრი დრო, მე მინდა ერთი რამ გითხრათ ბატონო პრეზიდენტო გულწრფელად. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ჩვენ რიტორიკას აკრიტიკებდით, ამას ისტორია შეაფასებს, რომელი რიტორიკა იყო სწორე. მიუხედავად იმისა, ჩვენი პოლიტიკური შეხედულებების განსხვავებისა, მე ნამდვილად, როგორც რიგითი ქართველი, ვიქნებოდი ძალიან ამაყი ჩემი ქვეყნის პრეზიდენტს, ჩვენი ქვეყნის 20%-ის დამპყრობელს, ერთი სიტყვით რუსეთისთვის მაინც ოკუპანტი ეწოდებინა. დიდი მადლობა.